ყველამ ერთად ჩვენ. ნამდვილი მეტყვი პირველ რიგში ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვეღუპება ან ჯანმრთელობა უზარალდება იმის გამო რომ ელემენტარული წამლებს ფული მათ არ ქონდათ აქამდე. ჩვენ შემოვიღეთ მილიონ ადამიანამდე დაზღვა გაჭირებულებზე, მაგრამ წამლები მაინც რჩება პრობლემა, პრაქტიკა ამას აჩვენებს. Are da ruaviro, me peru jaș copilor. Princip și am levis raudenum, asetuise, ziritat națel și cu las haos, an hauda, visrogor, pebia, babu, am șoblebi, mințarien, muhuța sac și ojahis, se ulebi, de matiția, n-ați am levis ce debat, dar hobit sa șolo cartul ojahis. Mie ha ta moge, da hobit raudenum, aset am levis, la ce leba, საშუალო ოჯახს ჭირდებოდეს ყოველთვიურად იმისათვის, რომ ელემენტალური ჯანმრთელობა შეინარჩუნოს. Acari, ძალიან ცნობილი წამლები, როგორც არის პარაცეტამოლი, ვალიდოლი, და ნუ დაწყებული ამითი და დამთავრებული და ნიტროგლიცერინი და ფუროსემიდი, ეს ყველაზე იაფია, და ნუ წნევის კონტროლის წამლები, წყლულის ქრონიკული დაავადებების მუცლის ქრუს წამლები, არიტმიის წამლები, ძირითად ჰიპერტონიკები, გულის ავადმყოფები, კუჭის და დაკავშირებულ დაავადებათა დაავადებული ხალხი, ესე გულსისხლძარღვთა და სხვა დაკავშირებული სისტემები. აი ეს არის დაახლოებით, რაც საშუალო ქართულ ოჯახს ჭირდება. ეს აქამდე გადაფარული არ იყო მაინდამაინც ჩვენი დაზღვევით. ჩვენ ახლა შემოგვაქვს თანადაფინანსება 50%, ეს ნიშნავს, რომ უჭდება 20 ლარი და უფინანსებთ 10%, 10 ლარს. უჭდება 50 ლარი და უფინანსებთ 25 ლარს. პლუს ამბულატორული და სხვა მკურნალობის ხარჯები. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შევძლებთ პრაქტიკულად ძალიან დიდი ხალხისთვის, ჩვენ დიდი ნაწილი ჩვენი ხალხისთვის ჯანმრთელობის ხელმისაწვდომის ორგანიზებას თქვენთან ერთად.